საღამო მშვიდობის მეგობრებო, მოგესალმებით. მოგლეთ. ლაივის დასაწყისში კიდევ და კიდევ ერთხელ მინდა გამოუცხადო სოლიდარობა შოთა ბეთლემიძეს. დღეს კიდე მომივიდა 100%-იანი ინფორმაცია, რომ ისედაც ვიცოდი, რომ ამ ადამიანს არანაირი დანაშაული არ ჰქონდა ჩადენილი და რაც ამ ყალბი მართვის მოწმობის ქონას აბრალებდნენ. ეს დადასტურებულად შემიძლია თქვათ, რომ ეს არის 100%-იანი ტყუილი და ეს ბიჭი არის ტყუილი უბრალოდ ქოცების ტყვე. და აქედან მინდა მივმართო ამას საქართველოს სახალხო, ეგრეთ წოდებულ სახალხო დამცველს. აი ეს რო არის შიბაქი. იოსელიანი როა, გვარის შემარცხვენელი და ყველა შემარცხვენელი სირი ეს შიბაქი. შესირო შე და შენი ის რო არის, რა ქვია, ძმაკაცი. ალეყო. კიდე არ შეიძლება. ბიჭო, მომისმენთ ახლა თქვენ ორთავემ. ერთი სახალხო დამცველი ხარ და გევალება. გევალება, რომ ესეთ რაღაცებზე ტრაკი გაანძრიო. ვალდებული ხარ, შენი პირდაპირი ვალდებულება. საქართველოს მოქალაქეები იმისთვის იხდიან ხელფას, იმისთვის გიხდიან ხელფას და იმისთვის გაძლევენ ამ ყველაფერს, რომ შენ მოემსახურო საქართველოს მოსახლეობას. აიგე? და ვალდებულება, შენი პირდაპირ, აწიო ერთი ადგილი და წაეთრიო და მოინახულო ეს ადამიანი, ყველა უბრალოდ დაჭერილი. მაგრამ შენ სადა გაქვს მაგის კაცობა და მაგის ადამიანობა სად გაგაჩნია? ვიღაცა პედერაც არ ეტკინოს უკანალი და იმ წუთში გარბი ხარ წივილკივილით. დედალისა მამალი ლომჯარია ხარ. ქალებს დიდი მადლობა, ქალებს, ქალებმა ამირჩიეს მე და იმას კორძაიას და იმინდეს. და ან ნაგავიცა ხარ მოდგმიანად, მამაშენიანად ძალიან კარგად იცის უყველა. ეხლა მეორეს რაც შეეხება იმას ალეყოს, რო კითხო რო საქართველოს ისტორიებს რო წერს და რო კითხო რო ესა რა ქვია მეომრების ქვეყანას და ამას იღებს. შე დამპალი თესლის ناقოფო. კარგად მომისმინე. იქ რო დარბი ხარ და ვითომ რაღაცებს რო იღებ და ვითომ ხრესილის ბრძოლაზე და ამაზე რო იღებ, შესირო ერთი მე მიმიფურთხებია იმ ქართველისთვის შენ ლექციას რომ მოუსმენს. შეშიბაქო. მარა ასის ამას დაქცეულია ქვეყანა და რა დონის ინტელექტიც მეფობს ქვეყანაში, იმ დონის საზოგადოებაა ბევრი და ზოგიერთ რაღაცა გონი ხარ ალბათ და გისმენ. და ვითომ რომ 2008 წლის ომის მონაწილე ხარ და ვითომ რომ უკრაინაში იბრძოდი და იქ ჩადი და ჩამოდეს რაღაც სცენები რო დადგით, მანგოიას არ იყოს. ეს კიდე მეორე მანგო. დეპუტატი ხარ. დეპუტატი ხარ. ალეკო გისმენთ. შენ მაინც არ შეგიძლია? ხო არც ხელისუფლება ხარ და არც ეს ახა რა ქვია, ნაცი არ ახარ და რო კითხოს ადამიანმა, ხო შენით, შენი ტრაკითა გაქვს გატანილი პარლამენტარობა. მეტი შენი დებილი დედა შევეცი მე, მარა. მომისმინე ახლა, ხო შეგიძლია რომ ადგე და წაეთრიო იქ და ნახო. სადა ხართ? რატო ხართ ყველა დადუმებული? რატოა დადუმებული ვეტერანთა დეპარტამენტი? რატო არ იღებს არავინ ხმას ერთგანცხადებას? რატო არ აკეთებს, ბიჭო? რატო არ აკეთებს? რო კითხოთ კაცმა, მეომრები ხართ და ძმობა არის მეომრული და იარაღის მეგობრები ხართ ბეთლემიძესი და ასე შემდეგ. ა? სადა ხართ, ბიჭო? სადა ხართ ვეტერანთა დეპარტამენტი? სადა ხართ? რო კითხოთ ხალხმა, რომ ვითომ რაღაცას წარმოადგენთ? რატო ერთ განცხადებას რატო არ აკეთებთ? ბეთლემიძე არა ვეტერანი, არაკაცურად მსახურობდა, ავღანეთში არაკაცურად აქვს მიღებული მონაწილეობა, ცუდი ავტორიტეტი გააჩნდა შეიარაღებულ ძალებში, თუ რაშია საქმე? რატო ხართ გაჩუმებული თქვენ დედა შევეცი მე, დიდი ან პატარიანად, ვისაც გეხებათ და გევალებათ? ა? რატო ხართ? აი ესეთი ქათმები ხარ თქვენ. არა მაქვს ამ საქათმეზე ლაპარაკი ეროვნულობას რო იბრალებენ და ერთი პოსტი არ დაუწერიათ ამ ბიჭის თავისუფლებაზე. ამე არა მაქვს ამაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ იგი კარგად ვიცი ვინც არის. თქვენ გევალებათ, პირდაპირ მოვალეები ხართ. სადა ხართ? ახლა გინდა MMA-ის მებრძოლთა კლუბი? კი, გასაგებია რომ თქვენ პოლიტიკოსები არა ხართ და პოლიტიკოსი არ ერევით, მებრძოლები ხართ, სპორტსმენები ხართ რაღაცა, მაგრამ ამ ბიჭის მიმართ MMA-ის კლუბში რა, ცუდი სახელი ქონდა, არასწორად იბრძოდა, თუ ესა რა ქვია, ვინმეს გააქვთ რამე ამ ბიჭის მიმართ სათქმელი? რატო არ უდგეხართ გვერდით? რატო არ იღებთ ხმას? რატო არ აკეთებთ ერთ განცხადებას გაერთიანებების სახელით? რატოა ეს ბიჭი ალალბედად მიტოვებული?
ეხა არ მინდა ვინმე არ დამიწყოს იმის ახსნა რომ ღიათ არ ვამბობ და ასე ვაკეთებ და ისე ვაკეთებ. ბევრი მინახია მსგავსი. ბევრი მინახია მსგავსი მე საქართველოში და კარგად ვიცი ვინ ვინ რისი გამკეთებელია და ადამიანს როცა გაგიჭirdება როცა გაგიჭirdება და მარტო რო დარჩები სისტემის წინ ხო? ან ძალიან კარგად ვიცი ვინ რისი გამკეთებელია საკუთარ თავზე და საკუთარ ოჯახზე მაგ გადატანილი ეს თაობებით. ამიტომ დროზე ამოიღეთ ხმა ვისაც გევალებათ ამ ყველაფერთან დაკავშირებით და ამ ბიჭის მიმართებაში თქვენი ვალდებულება ეს ყველა აქამდე უნდა ყოფილიყო 9 ჯერ გაკეთებული ჩემი თქვენ ასე გჭირდებათ. არა არაკეთებთ ამას, იმიტომ რომ ფეხებზე კიდიათ. იმიტომ რომ საკუთარ ტყავებს უფრთხილდებით. შემირცხვენია მე, მიმიფურთხებია. არა მაქ ახლა იმ ნაგავ ალეყოზე და ემაზე ლაპარაკი რა. რა ქვია, სახალხო დამცველზე. არა მაქ მაგაცე ლაპარაკი. ლაპარაკი მაქ მე ეგრეთ წოდებულ ვეტერანებზე და ეგრეთ წოდებულ ემაცე, რა ქვია. თანამებრძოლებზე და გინდას MMA-ის კლუბთან. ბიჭო, ვაშკაცები ხართ, ხო? სპორტსმენები ხართ, ვაშკაცები ხართ. დაეხმარეთ ამ ბიჭს. რისი გეშინიათ? თქვენზე მეტი ვაშკაცი ხალხი ვინა? თუ არიღებენ უფროსობა ხმას, მაგრამ უფროსობას აქ ფული აღებული ყოველთვის და დავერბოვკებულია ყოველთვის ხელისუფლებიდან და არაწყობს ახლა ხელისუფლებას და არაღებიან ხმას. თქვენ რა გაჩერებთ? თქვენ რა გაჩერებთ რიგითებს? თელმა საკოცეთმა ეს კოც ვეტერანები როყავთ, სინამდვილეში პუჩისტები და იმაში რომ ჩანერგენ, რა ქვია, სახელმწიფო სისტემებში. აი, ნებისმიერ ვეტერანთა დეპარტამენტში ჩანერგილი არიან ეს პუჩისტი ისინი, რა ქვია, ვეტერანები, ეგრეთ წოდებულები. რომლებიც ერთადერთ საქმეს ემსახურებიან არჩევნები, როცა მოა ვეტერანთა სახელით კოცობას დაუჭირო მხარი. ხუი თქვენი დედა შევეცი, მე ვინც ასეთები ხარ? რეჟიმის ჯარისკაცები. ხო და თქვენ ვეტერა იმან რა ქვია მებრძოლება მაინც ამოიღეთ კაცო ხმა მოგაწირავთ ამ ბიჭს არ შეიძლება ასე არ შეიძლება ნეტა მართლა ვიყო მართ ქვეყანაში მაგრამ როცა ვიყავი რა ვისესმოდა რო ეს მეორე მხარეცა ბოდიში თითყოდნენ ესეთ საქმეზე და ნუ ჩვენ ამას ვიზამთ და იმას ვიზამთ მაგრამ ბოლო რაღაცა ცხრილებში მაინც მოხდებოდათ რამდენჯერ ვიყავით ლომჯარიას ბუნაგში მისული და ვაიძულეთ რო რაღაცა გაეკეთებია ახლა რაც შეეხება ელემენტარული კითხვები, რომლებიც არის გაჩენილი ამ საქმესთან დაკავშირებით, კიდევ ერთხელ ვიმეორებ. შოთა ბეთლემიძე არის ტყვე. ტყვე არის იმის, რომ ეს ბიჭი არის ავტორიტეტი. ეს არის ავტორიტეტი. მეტი არაფერი არა აქვს, ხო? სხვა არაფერში არა საქმე. არაფერი ამც არ დაუშავებია. ნაცების დრო რო ყოფილიყო, მაშინ ამ ბიჭთან ექნებოდათ აგრესია იმასთან დაკავშირებით, რომ თუ ფული გაქვს, რა თქმა უნდა, ნაცები გაპარსავდე. თუ პოლიტიკურად აქტიური ხარ, აკბარსავდი. ნუ ახლა კოცები ერთ და მეორე შემთხვევაში კაი დღეს არ დაგაყენებდნენ, მაგრამ მეტი ნაცებს ინტერესი შენთან არაფერი არ ეკნებოდათ. ფული არა გაქვს, პოლიტიკურად აქტიური არ ხარ, წადვიძია კისერი მოგიტეხი. ამბიც არც ფული აქვს, ხუთი შვილის მამა, მეექვსე ცოლი და მეშვიდე მისი თავი. საქართველოს ამხელა მტერმოყვარე და ყველაფერი, რომელსაც ყველაფერს შეუჩერებენ ახლა. და პატიოსანი ბრძოლით და საკუთარი სისხლით და ხორცით იცავდა ქვეყანას. ხო და აი ამის თქმა მინდოდა რა. ამ ბიჭს ახლა გაწირავენ. და ეს კოცებს, ფულიც თუ არა გაქვს, ავტორიტეტი თუ გაგაჩნია და სიტყვა პოლიტიკურად აქტიურიც არა ხარ, არ გეშვებიან, იმიტომ რომ უნდა გაკოცდე. თუ არ გაკოცდები, გელოდება ეს. იმიტომ რომ ავტორიტეტული ადამიანი არავის არ ჭირდება. ამიტომ კიდე ერთხელ გეუბნებით, ეგრეთ წოდებულო ეროვნულებო, ეგრეთ წოდებულო ბლოგერებო, ეგრეთ წოდებულო ვეტერანებო და ეგრეთ წოდებულო ვითომ საზოგადოება, რომ სამართლიანობისთვის იღებთ ხმას, ეგრეთ წოდებულო სახალხო დამცველო და ეგრეთ წოდებულო, ემა რა ქვია, ალეყო. თქვენი დედა შევეცის უყელასი რა. აი ესე, იმიტომ რომ ასე იქცევით ამ ბიჭის მემართებაში. ეხლა რა შეეხება მეორე საკითხს რა. ეხლა ამოვარდაო ისო ფარას კანონიო. ამაზე მინდოდა რომ მესაუბრა. ფარას კანონით ამოვარდაო რომ ესაო მარგველაშვილსო ფული აქვს აღებულიო სადღაცო ამერიკაშიო და ხო ამერიკის ელჩიო. ხო, ესაა ის ფარას კანონი, რომელი ფარას კანონით საქართველოში უნდა შემოსულიყო. იმაზე მეტი რბილი სხვათაშორის რა. და ვაიმე, ეხლა აკლებული აქვს ყველაფერი მარგველაშვილმა ფული აიღო, ვაიმე ეს როგორ მოხდა, ვაიმე ის როგორ მოხდა, სააკაშვილის დედა როგორ მოქმედებდა ქვეყნის წინააღმდეგ, ქვეყნის დასანქცირება რომ უნდა. კი არა, ერთი ელემენტარული კითხვა გამაჩნია. ეს
ის მარგველაშვილი ხო არა ივანიშვილის რჩეული რო იყო? ხო მისი კადრი იყო, რომელიც საქართველოს ივანიშვილის ხათრით აირჩია. და მე უცნაური ხასიათი რო გამოავლინა თურმე. ის ხო არა შემთხვევით. ეს მეორე შიბაკი პრეზიდენტიც ხო ივანიშვილის რჩეული არა? შემთხვევით მე ხო არ მეშელება. მე თქვენ დედაშევეცი ეს რო ახლა დღეს რო ლანძღავთ დააგინებთ. პირველი პროპაგანდონები რო იყავით. პირველი პროპაგანდონები რო იყავით. მარგველაშვილის გაპრეზიდენტების, სალომე ზურაბიშვილის გაპრეზიდენტების. თქვენ დედაშევეცი ახლა გამოდიხართ და ილანძღებით? ვისი მოთხრეულია ეს და ხალხს ახლა ასე აჯერებენ რომ ფარა და ესე და ისე და აი ეს კანონი ჩვენ. ბიჭო, მარგველაშვილს რას ფულები აქვს აღებული? გადახედეთ მის დროს შეწყალებულ პატიმრებს. ერთადერთი რაც ჰქონდა დარჩენილი ეგ უფლება იყო. რეკორდი მოხსნა პატიმრების შეწყალებით, იმიტომ რომ უზარმაზარ თანხებს იღებდა და მათ შორის საკუთარი სიძე შეიწყალა ორჯერ. ორჯერ შეიწყალა საკუთარი სიძე ამ დედამოწყვილს. რო ასე არისო? მე ხო არ მეშლება ეგ ყველაფერი. და სალომე ზურაბიშვილი, რომელიცაც პირველი ქალი პრეზიდენტი, ვაიმე პირველი ქალი პრეზიდენტი, ეს ქოცობა რა გვემტკიცებდა და ეს ევროპელი ქალი და ივანიშვილი რო ტიროდა თურმე მის იმას. ახლა ჩვენ გინდათ ეს ყველაფერი გვაჭამოთ, რომ რა ცუდი არის მარგველაშვილი რო და ფარას კანონში და რა ცუდი არის ის ამერიკაში თურმე ქვეყნის წინააღმდეგ მუშაობდა? თქვენ ხართ კორუმპირებული დედამოწყნული ხალხი ნაციან ქოციანად. თქვენს უყველა. თქვენ პარლამენტში ვინც ყრიხართ, ვინც ტელევიზორში ყრიხართ 24 საათი და ვითომ რაღაცა რო გონიათ თავ. თქვენ ხართ კორუმპირებული დედამოწყნული ხალხი. რომლებსაც არანაირი სამშობლოს განცდა არ გაგაჩნიათ და კორუფციასო ვებრძვით. კორუფციასთან ბრძოლაში იოსებ სტალინმა დღეს უყველა საგინებლათაა გამხდარი. 400 მილიონი, 500 მილიონი და ეგეთ რაღაცები კი არ გამოყო. 4 სასაფლაო გამოყო იმაში, მოსკოვის გარემო უბანში. კორუფციასთან ბრძოლისთვის, იმიტომ რომ ქვეყანა დაქცევის პირასაა მისულიო და ამათ მიერ შეჭმულ ქვეყანას ყიაშუბში და დაგდება უნდა და უცებ მოაგვარა ამ პრობლემა. და ანა წივილ-კივილი არ ხდებოდა, როცა კორუმპირებულებს იჭერდნენ, იმიტომ რომ კორუფციაზე ლაპარაკი ყოველთვის უფრო და უფრო ზრდის კორუფციის მასშტაბებს. ამიტომ ახლა დავჯდეთ 11000 როგორ აიღო და ვაიმე ამერიკა. თქვენ დედაშევეცი მიიღეთ, მე მაგ ფარას კანონი. რატო ვერ ღებულობთ საქართველოში? ლუსტრაციის კანონი მიიღეთ, აი გეკითხებით, ყოველთვის მქონდა ეს კითხვა. აი ნაცებისთვის რო გეკითხა, ხო იყვნენ ისა, რა ქვია, საბჭოეთის წინააღმდეგი ხალხი და ხო იყო ეს რო გეკითხა, რომ ანტირუსები იყვნენ და ეგენ. რატო არ მიიღო სააკაშვილმა ლუსტრაციის კანონი? ფარას კანონამდე რა გინდა ჯერ ლუსტრაციის კანონი მიიღეთ? და მე მახსოვს, ეს ჰქონდა კახა კუკავას ჰქონდა შეტანილი, მე არავის არ უკარგავ მის წვლილს და ამბიცს აქვს ბევრი რაღაც გაკეთებული. ჰქონდა შეტანილი და ბოკერიამ გადაიჭრა ვენები და ნაცებმა გადაიჭრეს ვენები, რომ არანაირად არ შეიძლება მიიღება ლუსტრაციის კანონის. კარგი, აღარ აქვს სააკაშვილი. ახლა როგორ მიიღებდა? კაც ბიძაკაგებეშნიკი ყავს. თვითონ კაგებეში ნამსახურები იყო. აგერ ახლა ხოშტარიები და ასეთი დედამოწყვლები რამდენი იყვნენ ნაცები? ხო, აი ბენდუქიძე კაგებეშნიკი იყო და ეს როგორ მიიღებდა ამ კანონს? ახლა ქოცებს ვეკითხები, თქვენ დედაშევეცი, თქვენ ჯიჯილაკშევეცი, თქვენ რატო არ ღებულობთ ელემენტარულად მაგ კანონს? რატო არ ღებულობთ ლუსტრაციის კანონს? რატო არ ღებულობთ იგივე ფარას კანონს? ა? ვაიმე ამერიკის ელჩმა ვერ ნახა და ისა ამერიკის ელჩი ცუდია, მაგრამ ამერიკა კარგია. ეს ამათი სირული დედამოწყვილი ლოგიკა ამ ქოცების. რას ქვია ამერიკის ელჩი ცუდია და ამერიკა კარგია? ელჩი როგორ ჯარისკაცი წარმოადგენს მის ქვეყანას. ის ქვეყანა, რასაც უპირებს შენ ქვეყანას, გეუბნება ელჩი, მისი პირით გელაპარაკება ცოცხალი ადამიანი. რასაც გისურვებს ის ქვეყანა, იმას გეუბნება ელჩი. და არა ეს ცუდი, არა ის კარგია. აი ესეთი მონები არიან, აი ესეთი გული მერევა. ახლა ხორვატიაში ყოფილა ეს ჩამოთრეული ეს ბიძნა ივანიშვილის ოფიციანტი. და იგი ხორვატიაო, ასე ხალხს. თქვენ ბიჭო, თქვენ შიბაქებო რა ერზე და რა ქვეყანაზე ლაპარაკობთ, საერთოდ დაზე ხართ? ხორვატების პატრიოტიზმს ედარებით თქვენი ნაცკოცობა? ხორვატების პატრიოტიზმს? ხალხმა, რომელმაც ბრძოლით მოიპოვა თავისუფლება,
ბობანი იყო, მე მგონი პირველი საიდანაც დაიწყო, ფეხბურთიდან დაიწყო, სხვათა შორის მაგათი ესა, რა ქვია, თავისუფლების ბრძოლა, როცა პოლიციელს დაარტყა ხელი. Და აყვა მთელი ქვეყანა და იარაღს მოკიდეს ხელი და დამოუკიდებლობა მოიპოვეს და ფეხბურთელები, კიდე ხორვატი ფეხბურთელები მაგის ღმერთი არ იქნა, ამაცავით კი არ იქცეოდნენ. ახლა გადავიღალე, ახლა ეგ იმჭირს, ახლა ეგ ვისაც ეხება. ახლა ეგი გამენასკვა, ახლა ეგი გამენასკვა. საკუთარი ფულით ჩადიოდნენ და საკუთარი ხარჯით სახელმწიფოს ფულს არ ახდევებდნენ, ისე თამაშობდნენ იმაზე, რა ქვია, მსოფლიო ჩემპიონატებზე და მესამე ადგილზეც გავიდნენ, მეორე ადგილზეც და მოვა ეგ ქვეყანა და პირველ ადგილზეც გავა, იმიტომ რომ პატრიოტიზმია მაგ ქვეყანაში. თქვენ ვისედარებით ბიჭო, თქვენ ჯიბის პატრიოტები თქვენ. თქვენ ივანიშვილის ჯიბის ხალხო ბიჭო. რომელ პატრიოტიზმზე ლაპარაკობთ? რა გინდათ ამ ერთადერთი ერი, რომელიც ახლა ჯერ კიდე შემორჩენილია ევროპაში, ხორვატიები. ხო, ბობანი. ეგ იკითხავენ ამ ლექციებს, ამ ბითურ ლექციებს. სხვათა შორის, ხვალ ჩემი YouTube-ის არხზე გამოვაქვეყნებ პირველ ნაწილს, ვიდეოს, ვიდეო ბლოგისას, რომელსაც ვამუშავებ და გამოიწერეთ, მეგობრებო. უკვე დასრულებული მაქვს. Ну, სამ ნაწილად ამ ჩაფიქრებული რომ გამოვიდეს, სინამდვილეში ჩვენი ქვეყანა რა დღეშია. სინამდვილეში ფაქტებით, სტატისტიკით და ასე შემდეგ. ახლა დაიდება ხვალ მაგ YouTube-ზე უბრალოდ არ ვდებ აზრიც არა აქვს, იმიტომ რომ 2 მილიონი აქტივობებიდან, 2 მილიონი მნახველიდან 100,000-ზე დააგდეს ეს ალგორითმი. ახლა საქართველოსში YouTube-ს იმას Facebook-ს როგორც უნდა ისე აკეთებს ამის კანტორად, ამიტომ YouTube-ის არხი გამოიწერეთ, ვისაც გაინტერესებთ ეს ყველაფერი და აი ნახეთ უბრალოდ რა. ნახეთ დემოგრაფიული სტატისტიკა, ნახეთ ეკონომიკური სტატისტიკა, ნახეთ შობადობის სტატისტიკა, ნახეთ თვითმკვლელობის სტატისტიკა. ჩვენ 2050 წელს როგვი წინასწარმეტყველებდა ეს გადაშენებას, გაერო. არა, ჩემოკარგებ, 2030 წლამდეა მოსული მაგ დრო. რო საქართველოს შეიძლება 250,000 ადამიანი დარჩეს. და ნუ რა ვის ნუ გიკვირთ ეგ ყველაფერი. იმიტომ რომ საქართველოდან მარტო 2022 წელს 125,000 ადამიანი გავიდა. ამ 3 მილიონიანი ქვეყნიდან. აი ამის თქმა მინდოდა რა. აი ამის თქმა მინდოდა. და გეუბნებით კიდე ერთხელ რა. გამოსავალიო ეხლა დამიწყებენ. გამოსავალი ასე უცებ, არ ხდება. გამოსავალს უნდა ერთობა და გვერდით დგომა და ჩამოყალიბება ერთი იდეის და ისე კი არა, მე ამ პარტიას ვემსახურები, მე იმას ვემსახურები და ასე შემდეგ. შეკრა ქვეყნის უნდა 1% ერის 1% შეიკრას პატრიოტიზმით, რომელიც საერთო ჯამში 35,000 ადამიანი და გასაკეთებელი უნდა გააკეთოს. უნდა გააკეთოს. და არა ისე იჯდეს მარტო და შენ ჩამოდი და შენ გააკეთე და პარტია დაარსე და ესქენი და ისქენი და მე მოვალ და ხმას მოგცემ. ეგეთი ხალხი და ეგეთი ერი ვერ გადარჩება. თუ ერში ასეთი ბევრი გვყავს, მოაზროვნე ჩათვალით რომ ამ ერს 20 წელი მაქსიმუმ. მე აღარ აკისრია ცხოვრება. 1,800,000 და ბოლო 30 წელიწადში შემცირებული ერი საქართველოში. 1,800,000 ხალხო. აგიკვირთ, კაი ხალხო, 8 მილიონი გადასახდა მარტო ევროპაში, 4 მილიონი ეგერ გადასახდა რუსეთში ერთი დიდი ომის გამო. მოახდენენ საქართველოში ერთ დიდ ომს და 3 მილიონი საქართველოს დაცვას რა უნდა? ისედაც ომის გარეშეც უტყვიოთ იცლება ქვეყანა. და გულაობენ ეს ბოზები, ეს ნაცები და ეს კოცები. თავისი ელექტორატით და თავისი მადიდებლებით. არავის, მე გეუბნებით, აი ამ ბიჭის მაგალითზე გეუბნებით. აქ ჩათვალეთ, რომ ეს ბიჭი არის საქართველო. პატრიოტია, საკუთარი სამშობლოსთვის თავი აქვს დადებული, ნაომარი აქვს, ნაბრძოლი აქვს, ვაჟკაცია, მრავალშვილიანი мама დამსახურებული არის. ჯილდოები აქვს მიღებული ვაჟკაცობისთვის, უმციკლო სამსახურისთვის, ყველაფერს არაფრის გამო იჭერენ და არავინ ხმას არ იღებს. არავინ ხმას არ იღებს. არავინ დაწቀბული ფსევდოეროვნულები, თქვენი დედაშევეცი და დამთავრებული ვითომ თანამებრძოლი ვეტერანებით, მოგიტყანთ გამზდელი. ვისაც გეხებათ, ვისაც პირში წყალი გაქვს ჩაგუბებული. მეტი რა უნდა გითხრათ, ხალხო? აა და მე დაიწყებენ, რომ ვაიმე, მე არ ვიცოდი, მე ის არ ვიცოდი, იმან ეს არ იცოდა, ამან ეს არ იცოდა.
შვილი ძირი მომავალი გადარდებთ ამ ქვეყანაში? ამაშია საქმე და გაგირჩევენ იმაში, რა ქვია, ოკეანის გაღმა რა ხდება და იმაში ფარას კანონები და რუსეთში რა ხდება და უკრაინაში რა ხდება და ამის ელჩი და იმის ელჩი და იმის ელჩი წვილი დედა მოეთყნა. ესე იგი ნახევარ ქვეყანას დაიკარგა იქეთ ომიდან, განადგურდა ეკონომიკურად, გაფარჩაკდა ყველაფერი ქვეყანაში. არა კაც, ამათ რა შეადარ, მოვა ვიღაცა და გააკეთე, ველოდეთ მაშ სამ ვინმე მოვა და გადაგარჩენთ. ო გადაგარჩინოთ ბიძინა ივანიშვილმა, ო ველოდეთ, ილოცეთ ბიძინა ივანიშვილზე და ასე იქნება. კარგად ზანდებოდეთ, ყველას დიდი მადლობა ყურადღებისთვის.